მოგესალმებით გამარჯობა. ერთ-ერთი თემა, ამბობთ ხელში დამოწოვე, რომელიც ეხება შენობის თემას, კერძო კოეფიციენტის გაზრდას ამ უგრეთა დაკავშირებით. ახლა თემას დაკავშირებით. ნუ ახლა არის ბუშინ უყურე, სხვა შორის გადაოხი სახში უყურე, შემდეგ 9 საათი გამოშვება უყურს თავი ორის მეშვეობით გავიდეს გადაცემა ბატონი ირაკლი აბესაძის. ასე ვთქვათ, გამოსვლა იყო ამ თემებთან დაკავშირებით და შევეცადე ღამე მე ამომიღო ის დოკუმენტები, რომლებიც ნათლად გვაჩვენებს იმას, რომ კოეფიციენტების გაზრდა განსაკუთრებით 14 წლის პირველ ნახევარში იყო კატასტროფული, რაოდენობით მომატებული. წარმოვიდგინეთ ეს დოკუმენტები და მინდა რომ აუცილებლად გადაიღოთ და ნახოთ თქვენც, სადაც ესე იგი ნაჩვენებია კაერტი და კაორი კოეფიციენტის და 250-300%-ით, რომელსაც ხელს აწერენ. ალბათონი სევდია უგრეხელიძე, დღეს საკრებულოს ერთ-ერთი წევრი. ბატონი ირაკლი აბესაძე აწერი რა კოეფიციენტს. მე შემიძლია გითხრათ, აგერ დავიწყებ, მაგალითად, თამარაშვილის ქუჩა ნომერი 13. გახმაურებული თემა, იცით, ეს თემა გაჩერებული აქვს დღეს ქალაქის მერიას და საკრებულოს, იცით, იქ არაფერი არ მიმდინარეობს. ეს 2014 წლის 17 თებერვალს განკარგულება გამოსული 285, რომელსაც აწერს ხელს ქალბატონი სევდია უგრეხელიძე და კაერტი განისაზღვრა 0.8-ით და კაორი განისაზღვრა 7.9-ით. ეს კი იქ არის მაქსიმალური კოეფიციენტი, სადღაც მაქსიმუმ 3.5, ეს ის დაგვაქვს დაახლოებით 250%-იანი. ბარლომის ქუჩა, სულ ცენტს ვლაპარაკობ, ეხლა გარეუბნებს არ ვიძახი რა. ბარლობის ქუჩა 183, სადაც კაერტი განისაზღვრა 0.7-ით და კაორი 7.8-ით. ეს კატასტროფა, ეგ 2.5-ზე მაღალი არ შეიძლება იყოს კაორი კოეფიციენტი, რომელსაც ხელსაწყოს ქალბატონი სევდია უგრეხელიძე. 17 თებერვალი 2014 წელი, აკადემ ქალაქის ტყეპარკის მიმდებარე ტერიტორია, ალექსიძის ქუჩა, ყველა ვიცით, სპორტსასახლესთან. ესე იგი 7.7-ით განისაზღვრა კაორი კოეფიციენტი, სადაც მაქსიმუმ არის 2.5-ით, რაღაც 250%-იანი დასთან ეგ ვქადი. ხელსაწყოს ქალბატონი სევდია უგრეხელიძე. ისევ ალექსიძის ქუჩა, სპორტსასახლის მიმდებარე ტერიტორია, კაორი განისაზღვრა 6.0%-ით კაორი განისაზღვრა, სადაც არის დაახლოებით 200%-იანი ზრდა. ხელსაწყოს ქალბატონი სევდია უგრეხელიძე. სულ ახლა წამოვიდა ეს სპეციალური არჩევნების წინა პერიოდია, იცით, საფურ შემდეგ არჩევნები იყო. ესე იგი ბოსნებაზე იყო ნაციონალური მოძრაობა, რომ ეს კოეფიციენტები გაეზარდა და ახლა დანარჩენი მივწერთ ჩვენ მოსახლეობას ანალიზის საშუალება, რატო მოხდა, რისთვის ხდებოდა ეს ყველაფერი. ახაც ესე იგი იგოროყვას ქუჩა 4.7-ამდე გაიზარდა დაახლოებით 200%-იანი ზრდა არის, ბატონ ირაკლი აბესაძე აწერს ხელს. ყიფშიძის ქუჩა, ხიფშიძის ქუჩა გახსოვთ ახლა, ხო, იქ არ შეიძლება 7.5-ით არის დაახლოებით 300%-ით არის გაზრდილი კოეფიციენტი კაორი. ხელსაწყოს ბატონი ირაკლი აბესაძე. სპეციალის გზატკეცილი 5.0-ით გაიზარდა კაორი კოეფიციენტი, ხელსაწყოს ბატონი ირაკლი აბესაძე და ასე მოქმედს არის, აღარ მინდა რომ ჩავთვალო, ამას მე გაჩვენებთ, ალბათ გადაიღებთ, რომ მოსახლეობისთვის გასაგები იყოს. ასე რომ ну ჩვენ ნაწილობრივად ვაჩერებთ ამ შენებულებს, ეს რაცაც მოვასწარი და არ არის დაწყებული შენებულები და არ არის გასაგებული ნებართვები. მიდის ამ დეველოპერებთან მოლაპარაკებები, რომ ამ კოეფიციენტებით აღაშენდეს ეს სახლები. პირიქით ჩვენ ვაჩერებთ და აგერ გაჩვენეს. ეს არის ყველაფერს 14 წლის პირველ ნახევარში გასაგებული ნებართვები დაახლოებით. რაც მოვასწარი გუშინ ამოვიღეთ 13-15 წელი არის მისამართი, სადაც ეს ის ქალაქის ცენტრი. აი ესეთ სიტუაცია. ანალიზი ალბათ თქვენ გააკეთებს ჟურნალისტები, მოსახლეობა გააკეთებს, თუ რატო ხდება კოეფიციენტების და ჩვენ პერიოდში არ ხდება ეს კოეფიციენტების და მით უმეტეს 300-350%-ით ვცდილობთ ქალაქში აშენდეს იმ კოეფიციენტებით, რომელიც დადგენილია. ეს არის 2.5, ეს არის მაქსიმუმ 3.5, ну 4-2 არის. ამის იქით არ ჭირდება ამ ქალაქს 40-სართულიანი სახლები. იმელის უკან ფაქტიურად დამთავრდა ეს შენებლობა. უყურებთ, ხო, 40 სართულიანი სახლი, ну არაფერში არ ჭდება საერთოდ. არ ვიცი, ესეთი რაღაცები და კიდე ესეთი შენობები, რომელიც დაწყებული და ჯერულად არ არის ამოსული ძალიან მაღლა და ამას მალე დაინახავს მოსახლეობას, ჩვენ ვერაფერს ვერ უკეთებთ. ну დაწყებული ამ შენობა დეველოპერს ფული არ გადახდილი.
დასაქმებულია ხალხი და რაუფლება გაქვთ ჩვენ რომ ავაჩეროთ. აი ესეთ სიტუაცია ავთებებთან დაკავშირებით. გუშინ ვერ მოახერხე ამის თქვა და ეს მომენტზე საშუალება დიდი მადლობა მენა გითხრათ სულ ყველას. რაც შეეხება შემდეგ თემას, ახალი თემა ტექსების რეგისტრაციასთან დაკავშირებით, ანუ რა ხდება, თუ გასაგებად რო იყოს ამ ტექსების, ისე ვიცით რომ ქალაქში საცობებთან დაკავშირებით და საერთოდ მდგომარეობასთან დაკავშირებით, რომელიც შექმნილა ქალაქის გზებზე, გვიდა აღვიცხოთ დედაქალაქში რამდენი ტაქსი გადადიოდა. არის ინფორმაცია, რომ ეს არის 40,000 ტაქსი. არის ინფორმაცია ზოგიერთ რომ არის 50,000. ნუ მოკლედ ხოლმე დავადგინოთ რამდენი ტაქსი მოძრაობს ქალაქში და ჭირდება თუ არა დედაქალაქს რამდენი ტაქსი. ქუჩაში გამოდიხართ, ასე ვთქვათ, რიგია ტაქსების და აღების აბურჩევის საშუალება უფრო კარგი ტაქსი ჩაჯდება თუ უფრო სუჩი. ძირითადად ეს მანქანები არის უყველა წობრიდან გამოსული. სახიფათოა გადაადგილებისთვის და მე ვთვლი რომ ალბათ აღრიცხვა წელს მაინც დავიწყოთ თუ რაღაცნაირად დავარეგულიროთ შემდეგ ქალაქში ტაქსების მოძრაობა და რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული საცობებთან. ძალიან ბევრი მანქანებია რომლებიც შემოდიან ახლობახლო სოფლებიდან და ქალაქებიდან და თბილისში შოულობენ ასე ვთქვათ ლოკალური შტოს მეს ყველაფერი, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს მოსახლეობის ჯანმრთელობის ხარჯზე. გამონაბოლქვი და რა ვიცი, ჩვენი შვილები დადიან და ჩვენ დავდივართ ამ ქალაქში და ალბათ რაღაცნაირად ამას თავი უნდა მოვაბა და ამ თემაზეც დაიწყო ქალაქის მერი აბზურვა. წელს არაფერი რეგულაციები არ იქნება, იქნება მხოლოდ აღრიცხვა, ჩამოყალიბდეთ რამდენი ტაქსი დადის ქალაქში, მერე იქნება რასაკვირველი რეგულაციებიც. მე ვთვლი რომ ყოველთვის ვიძახით თქვენთან რომ მოვდივართ, ალბათ უნდა დავიწყოთ ისე მოვალწე და ტექდათვალიერები და პარლამენტს უკვე მიმართეთ ჩვენ თხოვნით, რომ ეს საკითხი ამ საკითხებს უკვე დაიწყოს. თუ პარლამენტის პრეროგატივაა, იცით ამ საკითხების ამ საკითხებზე მუშაობა და იმედია რომ მოვალწესთვის ეს ყველაფერი მომზადებული იქნება და რაღაც რეგულაციები იქნება ქალაქში. მით უმეტეს რომ უკვე ფაქტიურად ჩამოყალიბდა ახალი ტრანსპორტის შემოყვანა ქალაქში ავტობუსების, ევრო სტანდარტის ავტობუსების დაახლოებით 150 ავტობუსი, 150-175 ავტობუსი შემოვა ზაფხულში, ზაფხულში უნდა დაიწყოს ამ ავტობუსების შემოსვლა და წელს მოკლედ ქალაქს 150 ახალი ევროპული სტანდარტების ავტობუსი ეყოლება, რომელიც საგრძნობლად შეუწყობს ხელს ქალაქში ნორმალურ გადაადგილებას მოსახლეობის და ალბათ გამორიცხავს იქ, აღარ იქნება საჭირო რამდენი მიკროავტობუსი, რომელიც დადის ქალაქში. ამ მარშრუტებიდან მოხსნილი ძველი ავტობუსებს ჩაუტარდებათ კაპიტალური შეკეთებები და ისინი ისევ განაახლებენ მუშაობას ამ ახალ ავტობუსებთან ერთად. ავტობუსების შემოყვანა გაგრძელდება მომავალ წელსაც და გაგრძელდება მანამდე, სანამ ქალაქში აბსოლუტურად არ ჩანასხდება ახალი ავტობუსებით ეს პარკი. IBR-თან დამთავრებული მოლაპარაკები 30 მილიონი ევრო არის გამოყოფილი ამ საქმისთვის წელს. და ეს საკითხები დაძრულია, 8 კომპანია მიიღო ტენდერში მონაწილეობა, ეს არის სოფლიოში ცნობილი კომპანიები, გერმანული, შვედური, ჩინური კომპანიაც არის ერთ-ერთი. ჩვენ გვაქვს საშუალება ლავილებისა და ამორჩევისა, მე ვთვლი რომ მაინც ევროპული სტანდარტები ჯობია შემოყვანა, ცოტა ძვირითის, მაგრამ ჯობია ერთხელ შემოიყვანა და ნორმალურად გასულში. დაახლოებით 200-დან 250,000 ევრომდე ჯდება ეს ავტობუსი. ალბათ როდესაც რაოდენობას, დიდ რაოდენობას ზე გვაქვს საუბარი, ალბათ იქნება აქ რაღაც შეღავათები ფასებში. ამიტომ ვიძახებ, რა შეიძლება 150, შეიძლება 155, ეგრე მოლაპარაკება არის იმ ფირმებთან, ვინც უკვე შემოიყვანს ამ ავტობუსებს დაახლოებით. ზაფხულში უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი, 7-8-ში ფაქტიურად უნდა ეს 150 ავტობუსი უნდა შემოვიდეს ქალაქში. რაც შეეხება ავტობუსებთან დაკავშირებით. თითო ავტობუსი არის 200,000-დან 250,000 ევრო. და რა ეს ძველი ავტობუსები იქნება, მაგრამ ქალაქისთვის ჩვენ მჭირდება დაახლოებით 12 მეზე დიდი ავტობუსები ალბათ ქალაქში. თბილისის რელიეფიდან გამომდინარე და ქუჩებიდან გამომდინარე ალბათ არ დაგჭირდება და ესეთი იქნება 12 მეტრიანი ავტობუსები. დიახ, ძაბი. ქცევა გაკონტროლებული თვითონ ცხოვრების ქცევა, იმიტომ რომ ხშირად მოძრაობის საზოგადოებრივ ტრანსპორტში სხვადასხვა სახის დაავადებები. ავტობუსებზე მეუბნებით? დიახ, იგივე ამბავთ დასაჩუბრ რაოდენობაზე მეტი მგზავრები მოიხმარენ თამბაქოს ნუ ეს კონტროლი დაწესდება, ასაკვირველია, განსაკუთრებული კონტროლი იქნება ამ ახალ ავტობუსებთან მით უმეტეს. იმედოვნებ რომ რა ვიცი, არ ვარ ისეთი და ქვეყანა რომ ეს ავტობუსები ისე მალე დავაზიანოთ, მათ აქვს საგარანტიო თავისი
წელი დაახლოებით 10-12 წელიწად ავტობუსები ისე უნდა იაროს, არაფერი პრობლემები არ უნდა შეექნას, სულ ახალთახალი ავტობუსები იქნება და კონტროლი რასაკვირველია გავკაცდება ძროლების მიმართაც, მათი ჩაცმულობა, მათი ჯანმრთელობა, ყველაფერი შემოწმდება და ხელის შემდეგავა ეს ავტობუსები ხაზზე, რომ ადამიანებს არ ქონდეს არავითარი რაღაც შიში იმისა, რომ ერთი ადგილიდან მეორე ადგილში ვერ მივიდეს, იმიტომ რომ ძღოლი არ არის ასო ამ მდგომარეობაში, ამ არაფრის მდგომარეობაში, ამ ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს, ეს ყველაფერი ძალიან კაცრად გაკონტროლდება. და ბატონო, ჩვენ უნდა ვკითხოთ მარჩანიშვილის რეაბილიტაციის პროექტზე, რომელიც სადაც თითქმის ყველაფერი ისვება. ეს იგი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროექტია, რომელსაც წელს დედაქალაქი ხელისუფლებასთან ერთად ახორციელებს, დაახლოებით ზუსტად გეტყვით, პირველი ეტაპი 21 მილიონი დაჯდება და დაიწყება ესე იგი მარჯანიშვილის მოედნიდან სააბუკერის მოედნამდე და ბოლო მონაკვეთი 300 მეტრი, უკვე დაწყებულია ფაქტიურად, ალბათ გაივლებით და ნახავდით, სამშენებლო ხარჯებია, მუშები დგანან და უკვე დაწყებულია ეს მუშაობა. ბოლო 300 მეტრი, 320 მეტრი სააბუკერის მოედნამდე იქნება აბსოლუტურად ჩაიკეტება და იქნება ისეთივე როგორც დაახლოებით ჩარდენზე გვაქვს ჩვენ ღია კაფეები, ბარები, ფეხით გადაადგილება, ასე ვთქვათ, ტურისტული ზონა იზრდება დედაქალაქის და ეს პირველი ეტაპი წლის ბოლომდე უნდა დავამთავროთ და შემდეგ გაგრძელდება უკვე გადავდივართ მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე, იცით, შავხითთან ვარცხნივარის დედაენის ბაღი და აქეთ 9 მარტის ბაღი არის იქა, ეს ბაღებიც აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე იქნება ასე ვთქვათ განახლებული, მათ შორის გაკეთდება გვირაბი, რომელიც დააკავშირებს ამ ბაღებს ერთმანეთს და გვირაბში იქნება მოთავსებული ის ადამიანები, ვინც ვაჭრობენ გარეთ, მათ გამოეყოფათ იქ ადგილი, იქნება სანიტარული კვანძები, მოკლედ აი თუ რამე შეიძლება ყველა სტანდარტებით, ევროპული სტანდარტებით გაკეთდება ეს. აქანები არ იმოძრაობენ, აი ბოლო 320 მეტრზე და არჩენ ეხლა შეიძლება იმოძრაობენ გვერდზე ქუჩებს და აქამის საშუალება რომ გაატაროს ეს ტრანსპორტი, სანაპირო დაიტვირთება. სხვა შორის ეხლაც არ არის ეხლაც განსაკუთრებით გადატვირთული სააბუკერის და ეს მოედანი, ეხლაც არ არის პრობლემა, დათვალეს ყველაფერი, ისეთ გია ბატონი გია ბუმაძე აკეთებს ამ პროექტს. პრეზენტაციაც ჰქონდა რამდენიმე დღის წინ და საკმაოდ ისეთი ძალიან კარგი პროექტი არის, რომელიც აი პირველი ეტაპი წლის ბოლოს უკვე დავინახავთ და ვნახავთ, რომ მოსახლეობა არ კმაყოფილი, რაც თავარია, გეტყვით, რომ ფასებაც კი აეძია იქ ბინებზე, პირველ სართულებზე განსაკუთრებით, იმიტომ რომ კაფეები და ბარები უნდა გაიხსნას. რაც თავარია, ესე გამოიცვლება მთლიანად ყველაფერი, ესე მიწისქვეშა კომუნიკაციები, გარე განათება, ეს ყველაფერი გამოიცვლება, ახალი საფარი დაიგება აბსოლუტურად ასფალტის ან სხვა რაღაცის. აქ ქვაფენილის, იმ 320 მეტრზე ბოლოს ალბათ ქვაფენილი იქნება, იმიტომ რომ უფრო ლამაზია და მისაღები არის სუნთქავს ეს ქვაფენილი და იქ ადამიანებს შეძლებათ, ასე ვთქვათ, კაფეებში და ბარებში მისვლა და ესე ტურისტული ზონა იქნება ერთ-ერთი საუკეთესო დედაქალაქისთვის. და რაც შეეხება თავარი არ დამავისდეს, ესე იგი რეკრეაციული ზონა, ესე იგი პარკების სახით არის დაახლოებით ამ ტერიტორიაზე 9 ჰექტარი. იცით, იქ ბაღებია, პარკებია, ეს კიდე გაიზრდება 30 ჰექტარამდე. ესე ფაქტურად იქნება რეკრეაციული ზონა, თავის დასასვენებელი ადგილებით, თავის პარკებით. ნუ ძალიან მაღალი დონის პროექტია და იმედია, რომ წლის ბოლოს ამ პირველ ეტაპს დავამთავრებ და დედაქალაქს ვაცხოვრობის იქნება ერთ-ერთი საუკეთესო, ასევე სტუმრების და საუკეთესო ადგილი დასასვენებელი. ანუ პირველი ეტაპი გაცხსნით 21 მილიონი. დიახ, დიახ. აი გითხარით, მარჯანიშვილის მოედნიდან სააბუკერის მოედნამდე, აი ეს ყველაფერი სულთლიანად 45 ბინა არის, 45 სახლია, რომელსაც თავიდან ბოლომდე გაუკეთდება კაპიტალური შეკეთება, გამოიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, გარე განათება და ასე შემდეგ. ყველაფერი, ეს ყველაფერი გაკეთდება წლის ბოლომდე. ეს არის პირველი ეტაპი. მოვალწოს კიდე ანალოგიურად გაგრძელდება ეს ყველაფერი, იქნება მეორე ეტაპი და არის შემდეგ კიდე დაგეგმილი მესამე ეტაპი. სამწლიანი დაახლოებით ეს პროგრამა იქნება, რომელიც ავიც ქალაქისთვის იქნება საუკეთესო, მე თვითონ გითხოთ ალბათ თქვენ დამეთახმებით.